არ მოდის საზოგადოებამდე სწორი ინფორმაცია, რომ დღეს არის მხოლოდ ლაპარაკი დეკრიმინალიზაციაზე, ეს არ არის კარტობლანში, ეს არ ნიშნავს, რომ ახალგაზრდებმა უნდა იფიქრონ, რომ შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ და პირიქით პარლამენტში არის კანონი, რომელიც ახლა მუშავდება, რომელიც ამ ყველაფერს ჩასვამს ძალიან კაცრ ჯებირებში. მე ვფიქრობ, რომ ინფორმაცია არის აუცილებელი იმის შესახებ, თუ ეს რა მავნებლობა არის ჯანმრთელობისთვის. 1989 წლიდან ბოლო აღწერამდე განახევრდა მოსახლეობა აქა ონში. ეს ორმაგი ვიტყოდი ემიგრაცია, რაც განიცადა ონმა და რასაც განიცდის, არის ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი ტკივილი პრობლემა, ამავე დროს ძალიან დიდი ძალა. ეს ადამიანები, ვინც არიან გარეთ, არიან ჩვენი თითეული, არის ჩვენი ელჩი, ჩვენი წარმომადგენელი. ეს დიასპორის პრობლემა ნელ-ნელა გადაწყდება, ხლა შევიტანეთ და ამაში ჩემი წვლილი პატარა არ არის, ალბათ ორმაგ მოქალაქეობის კანონი, რომ არ დაკარგონ საქართველოს მოქალაქეობა და ეს უკვე ძალაშია, შეუძლიათ უკვე მოითხოვონ აღდგენა. მე ვიქნები ყველასი პრეზიდენტი, თქვენი, ყველგან სადაც ცხოვრობთ საქართველოს მოქალაქეები და ასევე იმ ქართველების, ვინც არიან წასული, რა დროს წასული, რა მიზეზით წასული, მე იმათი პრეზიდენტიც ვიქნები.